დაუბრუნდი. დაუბრუნდი ჯერ წრბელები არ მიგვისვია, მაგრამ რაღაცნაირად წელში გამართული. წელში გამართულები ვართ და ბეწყობით შინაგანად რომ ეს პროცედურა როდისმე ახლა მომავალში ჩავიდა რომ. მე მაინც ერთი რამ გონია რომ სიყვარულის ქალაქში მეგზაურობა ყველაზე მეტად ალამაზებს ქალს. ყველაზე პროცედურაზე მეტად. და ერთ-ერთმა კომპანიამ, რომელსაც ქვია Procter & Gamble, ჩაატარა გათამაშება, სადაც მთავარი პრიზი 4-კაციანი საგზური გაათამაშა პარიზში. გარდა ამისა იყო სხვა ბევრი წამახალისებელი პრიზები, აი დეტალებს ახლა გავიგებთ. აბა. ეკატერინე მახალდიანი Procter & Gamble-ის ყველაზე იღბლიანი მომხმარებელია. სამი პროდუქციის შეძენის შემდეგ მას გათამაშების ბილეთი გადაეცა და მთავარი პრიზის მფლობელიც გახდა. ნამდვილად არ ველოდებოდი, თვითონ ბაკურიანში ვისვენებდი და დამირეკა თანამშრომელმა, რომ ასეთი შენი სახელი და გვარი გამოაცხადეს. არ ველოდებოდი ნამდვილად, ძალიან გამეხარდა, მაგრამ მეორე დღეს უკვე როცა უკვე ოფიციალურად დამირეკეს, არც ემოციებისგან თითქმის დაცლილი ვიყავ და ძალიან მრჩეული იყო ნამდვილად და ძალიან კვაყოფილი ვარ. თუ სენდ დაპირებდა ოჯახის წევრებთან, ჩემს შვილთან, მეუღლესთან და უახლეს დათესებთან ერთად. დიპლომატ ჯორჯიამ კომპანია Procter & Gamble-ის ერთგულ მომხმარებელს წამახალისებელი ლატარია შესთავაზა. ყველა ამინც 12 დეკემბრიდან 15 იანვრის ჩათვლით Procter & Gamble-ის სამი პროდუქცია შეიძინა, ლატარიის ბილეთი გადაეცათ. საბოლოო გათამაშება კი თბილისი მოლში შედგა. თამაშდება საკმაოდ საინტერესო პრიზები, როგორიც არის 50 კალათა Procter & Gamble-ის პროდუქციის. თამაშდება ესევე სამი სარეცხი მანქანა, Samsung-ის ფირმის სამი სარეცხი მანქანა. ესევე თამაშდება საგზური ბაკურიანში, სამი საგზური ბაკურიანში და ვათამაშებთ მთავარ პრიზს, რომელიც არის საგზური პარიზში და დისნეილენდში. ეს არის საგზური, ერთი საგზური, რომელიც მოიცავს 4 ადამიანის გამგზავრებას პარიზში და დისნეილენდში. სასაქმე ჩუქრე კალათების ნაწილი უკვე გადაცემულია, თანდათან მოდიან გამარჯვებულები ჩვენთან ოფისში და გადავცემთ მათ ამ პრიზებს. რაც შეეხება ბაკურიანის ტურებს, უკვე 2 ტური გადაეცათ, ერთს ველოდებით კიდე გამარჯვებულს. რა ვიცი, ძალიან კარგი განწყობაა ჩვენთან ოფისში. Procter & Gamble მსოფლიოს 70 ქვეყანას მოიცავს და დაახლოებით 4.8 მილიონ ადამიანს ემსახურება. კომპანიას აქვს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პორტფოლიო, ხარისხით სანდოობით და წამყვანი ბრენდებით. მახალდიანი ეკატერინე, რომელიც არის ქუთაისის დიპლომატ ჯორჯია მსგავსი ტიპის წამახალისებელი ლატარია პირველად გაათამაშა. კომპანია ერთგული მომხმარებლის წახალისებას მომავალშიც გეგმავს. აი ყველაზე საუკეთესო გამაჯანსაღებელი, გამახალისებელი და გამაახალგაზრდაებელი პროდუქცია არის მოგზაურ. კი, და რამდენ ხანს გეტყობა ხოლმე მერე სახეზე? აი ეს ხარ. ყიალებ რაღაც მერე. ყიალებ ნამდვილად, მაგრამ მარტო მოგზაურობაც შეგამეთანხმებს. მოგზაურობის დროს შეგვიძლია ივარჯიშო, სახე ავარჯიშო. და თან ისეთი ვარჯიშები, რომელიც ყველგან შეგიძლია რომ აკეთო, არ აქვს მნიშვნელობა ქუჩაში მე. ფრინავში მით უმეტეს როცა უსაქმნაძი ხარ და შევთანხმდით იმაზე რომ სხეულის კუნს ყოველთვის ჭირდება ვარჯიში, მოძრაობა, ცეკვა, სახის დატვირთვაც არ უნდა იყოს. ტონუსში მოყვანა. ტონუსში მოყვანა და ასევე ზუსტად ასევე ჭირდება სახესაც, სახის კუნთებსაც და დღეს ამისთვის ჩვენთან არის სტუმრად მაკა მირზიაშვილი, აბერსის კლინიკის რეაბილიტაციის განყოფილების ექიმი, ფიზიოთერაპევტი, რომელიც გაგვაცნობს თუ რა ვარჯიშები და რა შეიძლება რომ სახეს გაუკეთოთ. მოგზანდით. დიდი დაბეხმაროთ ჩვენ სახის კუნთებს. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ დიდი მადლობა რომ მოხვედით. აქ დაგხვდით სამი პაციენტი. კი. მონდომებული, მობილიზებული, ცოტა მოდუნებული კუნთებით. პრობლემები ცოტა. აკეთ-აკეთე გამბავი. არა, რატო აკეთადრება, ბაიკო, მე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს ხო არ არის საჭირო მხოლოდ იმისთვის, რომ ვებრძოლოთ წლებს. არა, ეს იმისთვისაც არის საჭირო, რომ უბრალოდ წლების დაგვრჩეთ მომზადებული ფორმაში სახე. ხანდახან არის ვარ ისეთი მოდუნებული სახეზე, რომ მიჭირს სიტყვის მოუყარო თავს. ამიტომ არც მე არ მაწყდეს.
პირველი რეკომენდაცია მაინც რა არის, სადაც ვეხებით სახის კუნთებს და რა თქმა უნდა, სასურველია სახის მასაჟი, სახის იოგა. აი სახის იოგა სწორედ ეს არის ნებისმიერი ასაკისათვის განკუთვნილი. ამ ყოველ შემთხვევაში ასე ამბობს ანილიზა ჰაგენი, იოგის მასწავლებელი ამერიკიდან, რომლის ასე თქვა გაკვეთილები გახდა ნამდვილი სენსაცია. მისი დაახლოებით 50 წლის ასაკის პაციენტები თუ მოსწავლეები ჩავთვალოთ, თითქმის სარკის წინ დგანან და ასე თქვა ბერავენ ლოყებს, ცხვირს ამუშავებენ, ცხვირის კუნთებს ასე თქვა თვალებს აბრიალებენ და სწორედ ეს იმისთვის არის განკუთვნილი, რომ ჩვენი კი ბატონო, ჩვენი კუნთები მოვიდეს ტონუსში და რა თქმა უნდა აღარ გაჩდეს და ვებრძოლოთ ნაოჭებს. სწორედ აი სახის იოგა, რომელიც ეხლა ძალიან აქტუალური პრობლემა, აქტუალური არის თავისი არსით, თვალის დაძაბულობას ხსნის, სახის კუნთებს ადუნებს და გაჩნია რა თქმა უნდა თვითონ ილეც და მეთოდს, შეიძლება მოხდეს პირიქით მიკრომიოსტიმულაცია, რომელიც აღადგენს რა თქმა უნდა სისხლის მიმოქცევას, ნივთიერებათა ცვლას, ტროფიკას, რაც შესაბამისად რა თქმა უნდა უკვე პრევენციის თვალსაზრისით აუმჯობესებს სახის კანს, ელასტიურს ხდის მას და რა თქმა უნდა ახალგაზრდული იერი იქნება უფრო სახეზე. პირდაპირ პროპორციულია სიზარმაცესთან. ანუ გეზარება ხელისგან, აიწყებ ორ შაბათს და წლები გადის და ორ შაბათი არ დადგა. ანუ მაინც ეს არის რაღაცა, ну, ცოტა რთული. სახის მე როგორც გავიგე არის უფრო იოლი, იმიტომ რომ შეიძლება სარკესთან სანამ გაიმშრალებ პირს თუ დილით თქვა საცხს წაისმევ, ან ეს არ არ ხო თან გააკეთო, ეს შეიძლება იწვე ლოგინში სანამ ადგები, ხო? დი, რა თქმა უნდა, შეიძლება შესაძლებელია კიდე წიგნს და შენ თქვა ავარჯიშო პირი. მე გავიგე რომ თქნარება ყველაზე კარგი ვარჯიშიაო. მაინც მე ვიფაროთ თქნარების დროს, იმიტომ რომ სანახავად ვარჯიშე კარგია, მაგრამ თქნარება ყოფილა, რომელიც ეტყობა ძაბავს და ხსნის რაღაც სამტონოს აუნჯობესებს. ის ის კონკრეტულად რაღაცა იგითხრათ რა ვარჯიშებია? აი ყველა ის ყველაზე ისეთი იოლი და თანდათან. აი იოლი და დაუშვეთ ეს სახის იოგა ეხლა რომელიც უკვე აღნიშნეთ რომ ძალიან აქტუალური, მაგალითად პირველი პოზა შეიძლება ესე ვთქვათ, პირველი ვარჯიში იყოს აი ესეთი, რომ მოვადუნოთ პირის კუთხე, ანუ გავაღოთ პირის კუთხე და გავაღოთ პირი და წარმოვთქვათ ხმოვანი იოგები. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის, აი სწორედ ხმოვანი იოგები წარმოვთქვათ, რომელიც რა თქმა უნდა პირის კუთხეში გაჩენილ ნაოჭებს ასწორებს და პრევენციას უკეთებს. ანუ არ უნდა ვამოძრაოთ პირი? არ უნდა ვამოძრაოთ და გამოვთქვათ ხმოვანი იოგები. პირი როგორ უნდა, რამ ხელაზე უნდა იყოს ხი? პირი ზომიერად გაღებული უნდა იყოს, რომ პირის კუთხეები ესე ისე გაჩვენოთ მაინც, იმიტომ რომ ანუ შესაბამისად ხმოვანი იოგები რა დონეზეც რამოძრაობასაც მოითხოვს, ის მოძრაობას გაიმეორებს რა თქმა უნდა გარემოებას. ჩვეულებრივად. ა ე ი ო უ. ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი ვარჯიში, ესე იგი თვალები დავაფიქსიროთ ერთ მხედველობა დავაფიქსიროთ ერთ ფოკუსში, თითქოს გაოცებულები ვართ და ამის შემდეგ ეს გაკეთდეს დაახლოებით 5-10 წამის განმავლობაში, შემდეგ მოვადუნოთ და გავიმეოროთ ეს ვარჯიში 3-4 ჯერ. ცოტა მეკონი მიელდინდება. ეს ამ შემთხვევაში თვალის გარეთა და შიგნითა კუთხეებში ნაოჭების გაჩენას, წარბების აწევა საჭირო არ არის, ანუ წარბები უნდა იყოს ერთ ადგილას. გაიწევა წარბები. ძალიან საინტერესო ვარჯიშები გვაქვს. სასაცილო შემდეგ. რა თქმა უნდა, შეიძლება გავბეროთ ლოყები, გავაჩეროთ ეს 5-10 წამის განმავლობაში. და შემდეგ ისევ გავიმეოროთ.
Հայրի գամոուշուտ, առատ կմանդը գամոուշուտ, մեր իսե գաբերավտուլ ուղեպս, դա ասես չեմ տեկ, անու ես գամե որդեպա խուտի ատից ամիքն է, բամդգոմ մարեղ բաշտես չեմ տեկ, իսե խուտ ատիչիս խուտ Ասև է շեգությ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  Շեսացլեպելիան ու ձալիան բեուրի ես մետոդելի, էրդերթի մրատմանդ է, էրդի շեիցլեպա ես գավակետոտ, անու թվալեպի մի վիտոտ սաչույնեպելի թիթի, գավաճ իրոտ, թվալիս կուտխեպտան, սապետ կլեպտան, դա շեմդեք թվալեպի ջերզևի տավծիոտ, շեմդեք կվևիտ, դա էսից կավի մեորոտ դախովիտ խուտ հատջեր։ Հելև սակրովիտով թեք ասներ։ Ես զեծ ոլաս վախորձի էլեպտ, դա նաուջեպիս սաց ինամդեգոտ չի էլեպա։ Ակաչետ, դացեք, իտ համասրուտ ակաչոտ, դա թվալեպի աձ երկովիտ, դիախ, դիախ, ես էց գրծում դեպա։ Կարգ։ Կի բատոնում, ասև է շեսածլեպելի է, այսետի վարջիշի, սա ինտերեսով վարջիշի է, այսիկի ենաս գարետ կամուկոպա, ենաոնդ կամուկոտ գարետ, այս լոմիս պոզա, վրայտիկովատ, կի բատոնում, դա շեմդեք ես է գավջերտետ ձախլոբիտ խուտի աթից ամիս գանմալոբաշի, սասուրույելի արիս, որ թվալեպի գացրեմլի անդես, ամշուտ խոշ թու գացրեմլի անդեպ այս արգի եմի դորոմ, սացրեմլի ճիրկուլ դա գամուկոպիլի ծրեմլի, Արա, եգրի արա, եխա չույն ոլաս գորի դեպա, մե վիցի ես ռոբոր, ես արի ձալիան գրմատ, ձալիան ձլի երատուն դա, ամաս մետ խոլապիս կակոտիլ է բիրով կոնդա, ամաս տարիսի ոզացունդա, արա, եխա մակուր է բերպիս խոլապիս պայ� Այս է, դա թվալից պոկուսիր դեպա, էրթադգիլաս ամշում թխովաշի, շեգիցլի է դա խամխամոտ կիտեց, դա էս սրատքմանդը այս որեց հայրաս է։ Ով ես ապավ դրան ծարի եկրտովի է։ Մե վերջեք ատ Իթի տրամայնդեք, իդե արի խաբաբիս պրոբլեմ, խաբաբիս պրոբլեմ, իդե շեիլիպ է, էրդի ասետի վարջիշի շեմ ուգտավազոտ, զիգի թվալեպի արիս պարտոտ գաղեբուլի, դա ամշում թխովաշի մուշտեպի, անու, իդաղ իս աղսաշի ունա մովխարոտ խելեպի, մուշտեպի շևգրատ, թվալեպի դավխաչոտ, դա սախեց շև կումշոտ, ասետուկատ շեի կումշոս, անու, սախեց դայիջի մոս. Ամաս գոմաչ դոմաչ Այս է դաճի մուլի, դայիչ մուջնոտ հավուցել ուղատ, դաճերդետ ասև է խուտի ատեց ամիս գանմալով աշի, ծխվիրի թունդա շեի սունտքոտ ամշում թով աշի, ծանյաս ասացի ուղա, ստորետ ամերիկ էլ է բաստորետ, ես մոյի գոնես բոտոքս է ուկետեսի սաշուալ է բայսի ամբոբեն, տալեբի, գախելիլի, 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 շեգիցլի ատ, գոգո, գախելիլի, հատես խոնայր էդ գոսնիս, ծախիս տաչ մոչուն, ամետ աշեն, մեորը պոզան, մեորը կիպատոն, կիպատոն,
Ara sahelde dayçemet. Es aris tsxvirtuchis naochtan, anu tsxvirtuchis kumtis gasaktivureblat da naochis prevensiisatvis. Shesazlebelia ghababze, nu shegvizlia gavaketot, nu ratkmaunda am shetkhoshi sakhis masaji da soret es aris qolaze mishnolovani da am shetkhoshi sasargeblo. Sakhis masaji da sakhis yoga orive es aris is protsedurebi, romelis 100%-it sasargeblots aris da ratkmaunda სასიამოვნოც არის. ანუ ხელის მტევანს ზურგის მხარეს მივირტყამთ ნიკაპის ქვეშ. აი ეს არის. ასევე შეგვიძლია რამდენიმე წამის განმავლობაში შეგვიძლია 5-10 ჯერ გავიმეოროთ. მე გასწავლი კიდე ერთ ბალიკო გინდა? ადექი. ადექი და წადი ჯერში. ადექი მან როგორც ხარ? ხოსანე ფეხები. გადაიხარე წინ. ანუ როგორ დაბიჭინე? წარმოიდგინე რომ ერთში გიდას ფანქარი. აჰა. მიდი. ეხლა აწია კისერიზებით და დაწერე შენი სახელი და გვარი. აუ, შენი სახელი და გვარი ძალიან გძელია. თავი არ მომყივი, თავი არ მომძრაო. კი, უნდა მომძრაო. მომძევით. ფუტ ძალათი წერება. თავი ზევით კონდა საწეული, რომ აი ეს დაიჭიროს. გვარი ძალიან გძელი მაქვს. ასევე ისეთ ამის მსგავსი არის ერთ-ერთი ვარჯიში, როდესაც თავით წერ 1-2 ასიადი ხარ ათამდე, დიახ. ანუ ამაში მოძრაობს, რა თქმა უნდა, კისრის კუნთებიც, ნიკაპიც, ფეხზეც. ფეხზეც გეხარ, კი ბატონო, თუმცა არც მაგას აქვს ისეთი აქტუალური დიდი მნიშვნელობა. 5 6 7 რა კარგია? 9 9 ზურბა 10 და წერტილი 10 სახის ოვალისთვის რა თქმა უნდა, ნუ სახლის პირობებში ჩვენ შეგვიძლია ზოგადად გავაკეთოთ მასაჟიც, ჩვეულებრივ იგივე ხელის მტევანი ზურგის მხარეს ხდება დამუშავება, ესე მე მიწოლით, ეს შეგვიძლია გავაკეთოთ. შეგვიძლია ასევე ვარჯიში, ანუ პირის კუთხეს, ანუ პირს ზედ ქვედა ტუჩს ვამუშავებთ, ანუ ქვედა ტუჩი მუშავდება ისე რომ ხან გავწევთ მარცხნივ, ხან მარჯვნივ, ცოტა უხერხო მთლიანად. ანუ ზედა ტუჩი არ უნდა მოძრაობდეს და ქვედა ტუჩი უნდა მოძრაობდეს ხან მარცხნივ, ხან მარჯვნივ, კი ბატონო, ესე. მარჯვნივ არ წავიდა. ქვევით ნიკაპისკენ და ზევით ცოტა რთული არის, რომ ზედა ტუჩი არ ამოძრავდეს ამ შემთხვევაში. ეს ეხლა ერთი დაგვქნარებინეთ და გავაკეთეთ. კი ბატონო, დამქნარებაც ძალიან ასე ვთქვათ აქტუალური არის ამ სახის კუნთების მასაჟის თვალსაზრისით და იოგას თვალსაზრისით. ოღონდ არ უნდა დაგვეძინოს, რა თქმა უნდა, და ესეც გავითვალისწინეთ. კარგი, გავაკეთე, აბა ძალიან ვაღებს, გამქნარებს ხა? მადლობა. ასე რომ ეს ყველაფერი შეგვიძლია სახლის პირობებში გავაკეთოთ ნებისმიერ დროს, ოღონდ კანი უნდა იყოს გასუფთავებული, რა თქმა უნდა. თუ წინაპირობა იქნება, რომ ყინულის კუბიკებით გავიკეთებთ მასას, ბევრად უფრო ეფექტურ შედეგს მივიღებთ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.